და მშვიდობის, მოდი ავიწრონოთ ეხლა. ეს რიგდები, შევჭამ საჭმელს, დღეს გვიანია, დღეს ეხლა, დღეს არის კვირა, გუშინ ბოლოს არ ვივარჯიშე. და ვერ გადავიღე ვერაფერი, აქ გიხსნით რა უნდა გავაკეთოთ. პრესით ვიწყებ, ასე ვთქვათ, და გამომაქვს სამი სერია, იმედია 20 ავალ. ხალხი არ არის და ახლა სწრაფად ვივარჯიშებ, რომ მალე მოვასწრო და თან რაღაც რაღაცებს აგიხსნით. დარჩით ბოლომდე და აგიხსნით ყველაფერს. Yeah. Sometimes I get so mad, there's no controlling me. My thoughts get so bad, I'm like, I might grab a bat, I don't know. My wrath, my blood boils over like, oh God, here goes. I lost all feeling from my head to my toes. You said some shit that I can't let go, so just stay tuned for the rest of the show. So have you ever felt betrayed? Switches how you see things, realize something needs change. 'Cause I know you got me f***ed up, let me show you what's up. 'Cause enough is enough. I'll take a face full of pavement just to make a statement. I know there's no turning back. Oh God, adrenaline wasted, so mad I can taste it. I know there's no turning back. აქ გვაქვს თითო სერიები. ერთი სერია მაქვს რაველა წელამდე და მეორე სერია მაქვს თვალების გასწვრივ, ანუ აქ რო დავდგები, თვალების გასწვრივ ვიწევ ამ კაბელს. ყოველთვის ვაკეთებთ სწორი ტექნიკით, როცა ვარჯიშობთ ძალაზე, ანუ ძალა გავზარდოთ, შეგვიძლია რომ ბოლო 20% ტექნიკა გავაუარესოთ, ასე ვთქვათ, და 80% კარგი ტექნიკა იყოს, მაგრამ როცა გვაქვს სერიები, აი სლამინტო სერიები, ასე ვთქვათ, ყოველთვის ვაკეთებთ კარგი ტექნიკით. კაბელებს ვაკეთებთ ყოველთვის აი სლამინტურ ვარჯიშებს და ყოველთვის კარგია რომ ფაიოზე გავაკეთოთ და კარგი ტექნიკით გავაკეთოთ. So mad I can taste it. I know there's no turning back. I'll do what it takes, I ain't making mistakes like that. I'll bleed on your face just to make you go take it back. I lose my shit, I go crazy when I'm mad. And now you go wish you shut the fuck up real bad. And now that I'm gone, yeah, I know there's no turning back. And now that I'm gone, yeah, I know there's no turning back. I'll take smoke, I'ma poke a hole through you, choking's overdue. Come at me and you won't get any older, dude. Crack your holder too. Heating up inside of me, blood so violently. Thanks for trying me. Now it's finally time to see how this rivalry becomes my dynasty. ტოპ სეტი გვაქვს და ვაკვეფი, მაგრამ ანუ მეტი წონა არ არის, 20 კილო არის და მერე 25 არის და დიდი ნახტომი არის და ვერ ვაკეთებ. მაგიტომ მეტ რეპეტიციას გავაკეთებ, მასე გავზრდი და რაც მთავარია, ნელად გავაკეთებ, რაც უფრო მეტი ტენსიონი გვექნება ტრიცეპსში, უკეთესი არის და მაგაზე ვარ ეხლა აქ ამ წონებზე, აქ გავაკეთო რომ მეტი რეპეტიცია 20 კილოთი, რომ მაქსიმალურზე რო ავალ, მერე დავუწევ რეპეტიციებს, იმიტომ რომ დიდი ნახტომია და ვერ ვაკეთებ, 25 კილოს ვერ ვწევ, ასე ვთქვათ. Yeah. Sometimes I get so mad, there's no controlling me. My thoughts get so bad, I'm like, I might grab a bat, I don't know. My wrath, my blood boils over like, oh God, here goes. I lost all feeling from my head to my toes. You said some shit that I can't let go, so just stay tuned for the rest of the show. So have you ever felt betrayed? Switches how you see things, realize something needs change. 'Cause I know you got me f***ed up, let me show you what's up. 'Cause enough is enough. I'll take a face full of pavement just to make a statement. I know there's no turning back. Oh God, adrenaline wasted, so mad I can taste it. I know there's no turning back. I'll do what it takes, I ain't making mistakes like that. რაც ორი სერია. მე მას ყოველთვის გვასწორებთ, იმიტომ რომ არ გავაკეთოთ ეს ზევით არ დავრჩეს, მხარი ესე არ ვიყოთ, ესე არ ვაკეთოთ და არც კიდე ძალიან დაბლა გვქონდეს, საშუალო მხარეზე უნდა იყოს, ხელი დაიდოს და ისე რომ ხელი, ასე ვთქვათ, დაჭიმული იყოს. დაჭიმული არის, მაგრამ არც ისე რომ ანუ რო ვერ ავწიოთ, რო დავუშვათ ხელი ის გვეტკინოს ან რამე. იმედია გავაუმჯობესებთ. ყოველთვის ტექნიკა უნდა იყოს კარგი და ყოველთვის როცა ავწევთ, წევთ სწრაფად და ნელა ვუშვებთ. ერთი წამი აწევას, მოქაჩვას და სამი წამი მინიმუმ გაშვებას. რაც უფრო მეტს გავუშვებთ და დავაგვიანებთ, უკეთესი არის კუნთისთვის და არა მნიშვნელობა არა აქვს რამდენ წონებს ვავარჯიშებთ, ასე ვთქვათ. ამას ვარჯიში არა აქვს. შეგიძლიათ ესე გააკეთოთ 20 და ესე ნელა გააკეთოთ 10, იგივე ფუნქცია აქვს, მართლა გითხრათ. უნდა გადაინგაშოთ რამდენი წამი არის დაძაბული კუნთი, ასე ვთქვათ. დავიწყეთ. So mad I can taste it. I know there's no turning. Take smoke, I'ma poke a hole through you, choking's overdue. Come at me and you won't get any older, dude. Crack your holder too. Heating up inside of me, blood so violently, thanks for trying me. Now it's finally time to see how this rivalry becomes my dynasty. I know there's no turning back. Oh God, adrenaline wasted. So mad I can სამი სერია გვაქვს, ერთი გვაქვს ტოპ სეტი, მეორე გვაქვს ბაკ-ოფი, 20 კილო თითო განტელი, ასე ვთქვათ, თითო ხელზე და უნდა გავაკეთო 8 მისვლა, 8 რეპეტიცია და მეორე გვაქვს ბაკ-ოფი, დავუკლებთ სავარაუდოდ 17 კილოთ გავაკეთებ, 17.5-ით და 10 მაინც უნდა გამოვწიო, 10 რეპეტიცია ასე ვთქვათ. აქ იმიტომ ვაკეთებ, რომ აი დახვსებ ტყივა აქ და ანუ კიდევ ხომ ვამოძრაობ და უბრალოდ ეს წრფწურად ვაკეთებ, ასე ვთქვათ, მთელი ძალა და რაც შეიძლება ტენსიონი დაძაბვა წავიდეს კუნთში, ბიცეპსში. მაგრამ რა თქმა უნდა, როცა ტოპ სეტს ვაკეთებთ, ყოველთვის ბოლო ორი სერია, ანუ ცოტა ბოლო ორ სერიას, ასე ვთქვათ, რეპეტიციას და მისვლას ვაუარესებთ, იმიტომ რომ მეტი რეპეტიცია გავაკეთოთ, რომ ძალა გავაკეთოთ, ძალა მოვიგოთ. ტოპ სეტი და ბაკ-ოფი ყოველთვის არის, რომ ძალა ავზარდოთ. Yeah. Sometimes I get so mad, there's no controlling me. My thoughts get so bad, I'm like, I might grab a bat, I don't know. My wrath, my blood boils over like, oh God, here goes. I lost all feeling from my head to my toes. You said some shit that I can't let go, so just stay tuned for the rest of the show. So have you ever felt betrayed? Switches how you see things, realize something needs change. 'Cause I know you got me f***ed up, let me show you what's up. 'Cause enough is enough. I'll take a face full of pavement. დარჩენი გაქვს ეს ერთი მაგალითი და მოვრჩებით. ძალიან დავიღალე, შემოძლია გითხრათ. და მოდი ამას გავაკეთებ, აღარ ვილაპარაკებ ბევრს, არც ერთ მაგალითზე და მოვრჩით მალე და წავედით სახლში. Yeah. Sometimes I get so mad, there's no controlling me. My thoughts get so bad, I'm like, I might grab a bat, I don't know. My wrath, my blood boils over like, oh God, here goes. I lost all feeling from my head to my toes. You said some shit that I can't let go, so just stay tuned for the rest of the show. So have you ever felt betrayed? Switches how you see things, realize something needs change. 'Cause I know you got me f***ed up, let me show you what's up. 'Cause enough is enough. I'll take a face full of pavement just to make a statement. I know there's no turning back.